რუსთავში თევზჭერის ორდღიანი ფესტივალი დაიწყო დღეს და ახალ ქალაქის ცენტრალურ პარკში არსებულ ტბაზე ოქსიგენ ფიშ ფესტი იმართება. ფესტივალის პირველი დღე მხოლოდ სპორტულ თევზჭერას დაეთმობა. სპორტსმენები ერთმანეთს თევზჭერის 4 სხვადასხვა დისციპლინას შეეჯიბრებიან. ხალხი რუსთავის ტბა მოყვარულ მეთევზეებს უმასპინძლებს. პირველი დღე დაეთმობა სპორტული თევზჭერის მიმართულებას, მეორე დღე უფრო იქნება ოჯახური გარემო, ალბათ ძალიან ბევრი რუსთაველი შვილებთან, შვილიშვილებთან ერთად მოვლენ და ამ უნიკალურ ტყაზე იქნება შესაძლებლობა დაიჭირონ თევზი, გაერთონ და განიტვირთონ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალშიც გავაგრძელებთ ამ ფესტივალს. აქ არის ფიდერი თევზჭერა, ფლეტი თევზჭერა, ტივტივი თევზჭერა, სპინინგი თევზჭერა. Да, ай амарачоულებრივ ადგილას, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ხელშეწყობით და მათი ნებით, იმიტომ რომ ეს დახურული წყალსატევია და არ ხორციელდება ნებისმიერ მსურველისთვის აქტევზაობა. კიდევ ერთი ლამაზი დღე ვაჩუქეთ რუსთავ ქალაქს, თევზაობის მოყვარულებს, მოდიან, ინტერესდებიან. ეს გახლავთ რუსთავის მერისა და ოქსიგენის მეორე ერთობლივი პროექტი, სპორტული და სამოყვარულო თევზჭერის ფესტივალი. მოგეხსენებათ, რომ ოქსიგენის მთავარი მიზანია კულტურული და ჯანმრთელი ცხოვრების წესის ხელშეწყობა და პოპულარიზაცია და ამისთვის რუსთავის პარკი ხომ იდეალური სივრცე და ადგილია.